ჭიქით საქართველოს გაუმარჯოს. ჩვენს კალმით ნახატ სამოთხეს, ულამაზეს მამოს, ჩვენს ქვეყანას გაუმარჯოს. გაუმარჯოს თბილისს მცხეთა ზუგდიც თელავს, ახალციხეს, ახალ ქალაქს, ბათუმს, ცხუნს, გაგრას, სოჭს, განთიადს, ფოთს, ცხინვალს, კახს, ბოლნის, ქუთაის, გორს, სტეფანწმინდეს, დუშეთს, მესტიას, ოზურგეთს, ონს, ხობს, სიღნაღს, ახმეტას და ყველა ქალაქს, დაბას, სოფელს. საქართველოს ყველა კუთხე კუნჭოს გაუმარჯოს. ქართველების ოჯახებს, ეზოკარს, ბაღვენახებს, ქვევრებს, მარნებს, ჭურებს, ბეღლებს, ზედაშეებს და ლამაზ ოდებს გაუმარჯოს. ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე დარჩენილ საუცხოო სახლებს, უდაბადეებსა და წინაპართა საფლავებს გაუმარჯოს. ჩვენს ტალღარჯეს, შავშეთს გაუმარჯოს. ტყვარს, რიონს, ენგურს, არაბს, წალწითელას, ლიახს, ჭოროხს, ფარავანს, ალაზანს, იორს, ყვირილას და კოდორს გაუმარჯოს. ქართული ვაზების ჯარს გაუმარჯოს. საქართველოს მთებს, წვეროალებს, ტბებს, ჩანჩქერებს, ნაკადულებს, მდინარეებს, პაწაწინა რუებსა და შავ ზღვას გაუმარჯოს. საქართველოს ეკლესია მონასტრებს, ციხესიმაგრეებსა და ციხე კოშკებს გაუმარჯოს. ქართულ ჩუქურთმას, ხეზე კვეთის ოსტატებს და მეიარაღეებს გაუმარჯოს. ქართველ გმირებს, მეომრებს, რაინდებს, მხედართმთავრებს, წმინდანებს და ჩვენს დიდებულ მეფე დედოფლებს გაუმარჯოს. ქართულ მწერლობას, ძველ ხელთნაწერებს, ქართულ სიმღერებს და ცეკვებს გაუმარჯოს. ქართულ პოეზიას, ძველ უძველეს დამწერლობას და განსაცვიფრებელ ანბას გაუმარჯოს. ქართულ სამოს გაუმარჯოს, ქართულ ხატმწერებს გაუმარჯოს, ქართულ ქალებს და ლაშკაცებს გაუმარჯოს. ქართველი მხედრების მიერ მოგებულ ომებს და იმ ომებში მოწყვეტილ მამაკაცებს გაუმარჯოს. ამ ჭიქით თქვენ გაგიმარჯოთ, შემოგევლეთ, ჩემო ქართველებო. ზურგზე არ დაეცეთ, ავაზებივით, თათებზე დადექით, მტერი არ გაახაროთ. ქართველი არის მტერზე, ჯავრის ამუყრისა და საქართველოს ძლიერებისა იყოს. თქვენ გაგიმარჯოთ, შეგეწიოთ ქრისტე, შეგეწიოთ დედა ღვთის მშობელი, შეგეწიოთ წმინდა გიორგი და ანგელოსთა ცხრა დასი. მიყვარხართ, მეიმედებით და მეგოლხატებით.